Policies mir zalis gamu ene bidashli akti shepase bairti tlis shemdek. Tsaromat galopiti sakhalo krebis tsarema. Orietas tertme tlis ozdeuks mais gaim tarabuli molene vigaixene sakhalo kreba. Akhali aliansi sheknis initiativi gamu dista opozitsiur zalebtan seriozuli konsultatsiebis datsqebas apirebs. Ertiani Aliansis Sheknis Initiativa Sakhalkho Krebis Lideri Saarchevno Elektoratshi Arsebul Ganzqobas Ukavshirebs. Nino Burjanadze Atskhadebs, Rom Opozitsiur Partiebtan Konsultatsiebis Mizani Ertia. Atseti Neutraluri Adamianis Khmar Daikargots, Atseti Adamianis Khmar Daikargots, Romotsats Ar Motson Saakashvili, Magram Romelit შეიძლება რაღაცა მოტივების გამო სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს არ უჭერენ მხარს. ბურჯანაძის ინიციატივას ეთანხმება პარტია თავისუფალი საქართველო. რეალური ოპოზიციური ძალები, რომლებიც არ იმართებიან ამერიკის საელჩოდან, უნდა იქნენ წარმოდგენილი ამარჩევნებში ერთიანი საარჩევნო ბლოკის სახით, რათა ქართულ ხალხს ჰქონდეს შესაძლებლობა აირჩიოს არამხოლოდ ერთი და იგივე ფასეულობების პროამერიკულ პარტიებს შორის, არამედ მას შეეძლოს გააკეთოს არჩევანი ევრონული ძალის, რეალური ოპოზიციური ძალის დასარგებლად. სახალხო კრების ინიციატივით გამართულ შეხვედრაზე ქართული ოცნების წევრებიც გამოჩნდნენ, თუმცა კოალიციისგან დამოუკიდებელი სტატუსით. მე ვარ როგორც უფლებადამცველი ადამიანი, რომელიც ყოველთვის მონაწილეობდი და მონაწილეობ ისეთ ტიპის ღონისძიებებში, რომელიც ეხება ადამიანის უფლებების დაცვას და ჩვენ საზოგადოებას ინტერესებს, ამიტომ წარმოვადგენ ჩვენ თავს. პოლიტიკოსების გარდა სახალხო კრების შეხვედრაზე 26 მაისი უფლებადამცველებმა და ექსპერტებმაც შეაფასეს. ეს არის იმ 8 წლიანი პოლიტიკის, ამ დღეს 26 მაისს მოხდა ამ 8 წლიანი პოლიტიკის გაშიშვლება, რომელსაც ეს ხელისუფლება ეწევა და რომლის წინააღმდეგაც ჩვენ ვიბრძვით. გაზაფხულის გადმოტანა არაბეთთან საქართველოში სახალხო კრებამ საზოგადოება შესთავაზა. ეთყობა უფრო რთული არის საქართველოს პოლიტიკური პროცესების ბედის გადაწყვეტა, ვიდრე ეს ერთ შეხვედრით ჩანს. შეხვედრის დასასრულ სახალხო კრების წევრებმა ხელი დეკლარაციასაც მოაწერეს, სადაც შარშანდელი 26 მაისი სამართლებრივი და ეთიკური თვალსაზრისით შეაფასეს.